თავიანთი უნიათობით, თავიანთი არასწორი პოლიტიკით, არაჯანსაღი დამოკიდებულებით ეკლესიისადმი მივიდნენ ამ მდგომარეობამდე, რომ საქართველოში ანტიევროპული განწყობები მატულობს. გავახმაურეთ თავის დროზე, საპატრიარქომ არ გაახმაურა, იმიტომ რომ საზოგადოებაში 2023 წელს ისედაც ძალიან დიდი პოლარიზაცია იყო და ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ჯობდა ამაზე გავჩუმებულიყავით, ვიდრე კიდევ უფრო მეტი ხმაური გამოგვეწვია საზოგადოებაში. საქმე ეხება 2023 წლის აგვისტოში ბელგიის საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტს საპატრიარქოში. ბატონი ჰაჯა ლაბიბი მობრძანდა საპატრიარქოში და სხვა საკითხებთან ერთად უცნაური რამ და გაუგონარი რამ გვთხოვა. ესე იგი, მან თქვა, რომ საპატრიარქოს აქვს საკმაოდ დიდი გავლენები საზოგადოებაში და რომ ქართული საზოგადოება 21 საუკუნის ტენდენციებს ძალიან ჩამორჩა, ჩვენ გვთხოვა, რომ დავხმარებოდით ამის პოპულარიზაციაში.